ეს რა არის? კლოუნი? რა ჩემისა გინდა აქ? What the hell? ბიჭო! გამარჯობა მეგობრებო, კაი ხანი არ გვინახია ერთმანეთი. დღეს დავუბრუნდით ანომალიურ საშაურმეში. აქ გავიგე რომ დაამატეს ახალი პერსონაჟები, ახალი ენდინგები არის. არ ვიცი თუ სიმართლეა. დღეს ამას შევამოწმებთ. აქ უკვე ჩემთან არ ვიცი რა ხდება, ხალხი იკრიბება გარშემო. სხვათა შორის თუ არ გინახიათ ჩემი ბაკურიანის ვლოგი, გადადით, აქ დავტოვებ სადღაც ზემოთ. ძალიან სასაცილო და საინტერესო ვლოგია. ასე რომ ვისაც არ უნახია, აუცილებლად ნახეთ. კარგად გაერთობით. კარგი, ჩვენ კიდე დავიწყოთ. ეს ხალხი რას დამზდებს? გადით აქედან. ბევრი კომენტარებში მწერდა რომ მოვენატრე რადგან დიდი ხანი არ ვიღებდი ვიდეოებს. წინა თვის განმავლობაში მხოლოდ ერთი ვიდეო მაქვს ჩატვირთული, რადგან 10 დღე ვაკეთებდი ჯერ რემონტს, მერე ერთი ვიდეო გამოუშვი, მერე წავედი ბაკურიანში 10 დღით, ასე რომ I'm sorry მეგობრებო, დღეს დაგიბრუნდებით, всё. დამიწერეთ კომენტარებში რა თამაშები გინდათ რომ ვითამაშო. აი მე როგორ იღება, დავავიწყდა თამაში, იმდენი ხანია არ ვიყავი აქ. რა, დავკეტეთ ეგ. აქ ჩავრთოთ გრილი. Oh my god, გამარჯობა, ერთი შაურმა თუ შეიძლება. გადაიხადე 150 ლარი. ფული ფული. ეს როგორც ხედავ ახალი პერსონაჟია, ხო? თვალებზე ჭირს რაღაც. <gasps> აა, მაიცა, მაიცა. უნდა შევხედო კამერებში. კამერებში night vision-ი. აჰა. აჰა. როგორც ჩანს, ჩვეულებრივი ადამიანია. კაი ბატონო, გაგიკეთებ შაურმას. ვაი, რა მაგარია, რომ ახალი პერსონაჟები დაემატა. აჰა, საყვარელო, ინებეთ. ძლივს, კარგი სურნელი აქვს. ვიც? ეს რა არის, რა არის? ხელფასი 375 დოლარი. რეალურად ახალი პერსონაჟებია. აა, როგორც ის გამახსენდა, კაცო, მაიცა, ეს რებს მე ჭორავები აქ. შეგიძლიათ მომიმზადოთ უფასოდო. ხო? ეს ის ლოთია ხო? უფასოდ მომიმზადეთო და რაღაცა. Shoes არ აცვია. აბა ვნახოთ. არ ვიცი რა, არაფერი არ ჩანს კამერებში. ჩვეულებრივი ლოთია რა. რომელიც ბევრია თბილისში. აი, გავუკეთებ უფასოდ. არ მენანება. კომენტარებში ხალხმა დამიწერა, რომ კიდე უნდა დაუკვირდე აუცილებლად ხმას. ზოგს ძალიან ქალის ხმა აქვს, ბავშვის ხმა აქვს, ან რაღაც, მაგრამ მაგასაც უცნაური ხმა აქვს, რაღაც დემონური. არაფერი ხო არ გამეზარდება აქ. არა, ესე იგი ნამდვილი ადამიანი იყო. პროსტა ლოთის სქილი აქვს. აი რას ჩერდები? რას ჩერდები ახლა ვინ ხარ? რას ჩერდება ეს მანქანა? უნდა გამოვიდე მაგ დროს გარეთ? ჰეი! გაზიანი სასმელიც მინდაო. ეს ისაა, კაცო, რა ქვია? კეი-პოპერი ხარ? ა მაინც რას გიმზადებ შაურმას ერთი კამერებში ხომ უნდა ჩავიხედო? მავიწყდე ბატო, ჩახედვა კამერებში. კაი, ამას არაფერი არ ჭირს ამ ვიღაცას. გაზიანი სასმელიც უნდოდა. ჯანდაბა გააღე. როგორ ავიღო? აა, კაი, ჯერ შაურმა უნდა დავამზადო. აი, დაგიმზადებ ჯერ შაურმას. სანამ წავალ, შემიძლია გავიგო თქვენი სახელი? ზოგადად, ჩემ პირადულ ინფორმაციას არავის ვეუბნები. პოლიციელი. რა? რისი ხმა არის? ვინ ჭამს? რაღაც შემდეგი იდენტიფიკაციისთვის დაგვჭირდება თქვენი სახელი. ჰა, ბლოკნოტი ჩაწერეთ თქვენი სახელი. რა ხდება მაიცა, ვერ ხვდები, ვინ ხარ? რეალურად უნდა ჩავწერო? კა? კა? ეს რა არის? ვინ არის? დიათ ნოთი ხო არ? What the hell? ბიჭო, რა ხდება და? არ მოვწოწე ეგ რაღაც შეცდომა დავუშვი. რა გაცინებთ? That's it. 20 more seconds. კიდე 20 წამიო. აა! ეს რა არის? რა ჩაფეხები არის? რა ქენი, რა ქენი, რა ქნა? გამანადგურა? Evict ნოთი, რას ნიშნავს ეს? რაღაც დემონურის ჩავწერე, ხო? რაღაც ხელშეკრულება დავადე დემონთან, ხო უეჭველ? ჯანდაბა! ეს ვიღაც გამეზარდა აქ. რა ქვია მაგას? დამავიწყდა. აღარ მახსოვს. თეთა, არ ვიცოდი, ხალხნო. აი, შეხედავ. <gasps> ვაიმე არა. აი მე ეს ის ვიღაცა არის. წა რა აქედან, წადი. თქვენ დაკეტეთ ჩემს სახესთანო. არ ვიცი. ვა, ჯერ სქრიმერები არ იყო. აი ის ვიღაც ტიპი რო იყო, ხო იცით? რო უყვარს ხოლმე დასქრიმება. ვა, ტელეფონი გვაქვს? შეკვეთა? ის მიტანა? რისი მიტანა? რო დავრეკოთ სადმე? Hello, hello. 5 5 5 145. კაი აბა. 5 5 5 145. Call. ან რა. მიწოდება ვერ მივხვდი. ჩვენ უკვე მოგაწოდეთო პრიპასები. ან რაღაც თუ დამავიწყდება, აი რაღაც თუ დამიმთავრდება, უნდა დავრეკო მიწოდებაში. შენ ვინ ხარ ბიჭო? ფროდო, შენ ხარ? ოღონდ გაიზარდა ცოტა. წვერი გაუჩნდა. აბა night ფროდო არ არსებობს night vision-ში, ასე რომ ნახვამდის. სკრიმერები სადაა? საღამო მშვიდობის. რა გინდათ შევუკვეთოთ? ერთი შაურმა. აი, მე ჯერ შეგხედავ აქ. როგორც ჩანს, არაფერი უცნაური არ ხდება, ასე რომ გავუკეთებ შაურმას. აჰა, აი, კარგად იყავით. <gasps> პარასკევია, არა. პარასკევს აუ ორზე ისტი პი მოვა მანქანით. იმედი არ შევჭრები. <gasps> დეინერისი ტარგარიანი გვყავს აქ. ვაუ, კარგ შაურმას დაგიმზადებ. ო, დრაკონების მეფე. მაინც მართლა რატო ვუმზადებთო? ჯერ შეგხედავ night vision. შე, წადი აქედან. Sorry, but goodbye. თქვენ უბრალოდ დაკეტეთ ფანჯარა ჩემ სახესთან. Yeah. Who's next? <gasps> What the hell? გაჩნდა, всё, დაბრუნდა ჩვენი, რა დავარქვათ კომენტარებში დამიწერეთ ამ საყვარელ ტიპს. თვალებზე რას მალე გაქალა? კაცის ხმა გთოთ. ისი რას გეტყვი? კარგად იყავი? ოხ, როგორ მომენათა ეს ანომალიური საშაურმე რა. ძალიან გამისწორდა ახალი ანომალიები რომ დაამატეს. I don't know, la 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 la. Oh, ვი ხარ ბიჭო? ერთი შაურმა და გონი ჩემი ტვინი და ცურავსო დღესო. Please help me. უკაცრავად გაწიეთ თქვენი ღიპი ჩემი მაგიდიდან რა. არ მინდა ამას არ გავუკეთებ. ვფიქრობ ცოტა ვერ არის, იცით? ანუ უცნაურია რა, არ მინდა. არ მინდა რა, no. No, thank you. No. No. ეი, მოიცადეთ, ნუ აკეთებ ამას. მე შემიძლია ასე ვიფიქრო. არაფერი გამაზარდოს გეხვეწებით. არ შემიძლია მასე ვიფიქრო. მაგას ვაფშე ფიქრი არ შეეძლო, როგორც ვხედავ. Do you understand what I mean? გამარჯობათ ქალბატონო. ორი შაურმა და გაზიანი სასმელი. ოღონდ გრილზე არა თუ შეიძლება. აბა მასე როგორ? კიდე კაი ყუბიანი ვიღაც არის. თორე ძალიან მეზარებოდა ორი შაურმის დამზადება, ხო ხვდებით ახლა. ესე რომ მიხარია. აბა, ვიღაც What the hell? ერთი შაურმა თუ შეიძლება. თბილი გააკეთეთო. რითი უნდა ჭამო ერთი? რა ვქნათო ეს რა არის? თავი არ აქვს პროსტა. ამ ადამიანს არ აქვს თავი. არ მოგემსახურებით. I'm sorry. დავიკეტეთ. მე მარტო ახლა დავკარგე ჩემი თავი. მე ვხედავ. მე კიდევ შემიძლია ვჭამო. Weird. მართლა სულ ახალი ხალხია ვაიმე ძალიან კაია მომწონს. ერთი შაურმა. მთელი დღე არაფერი გიჭამია. აი, ჯერ შეგხედავ აქ, ხო? აქ შეგხედავ. ნორმალურ ადამიანს გავს, ასე რომ დავუმზადებ შაურმას, ვფიქრობ. აუ, ჩაისვა რა, აუ, ეს ის ტიპია. მალე გააკეთე შაურმა და დაკეტე ეს ფანჯარა. სანამ ხაერი არ შემოვიდა. კიდევ მეტად წადით აქედან. ქშა, ქშა, ქშა. მე ვიცი გაგვიო. You're lucky I'm რასუნი არისო და რაღაცები. შვარცნეგერი მოვიდა? ამ საღამოს ძალიან სიჩუმე არისო. კაი. შეგხედავ, კაცს ვნახოთ. არაფერი არაა, მოკლედ. ვახ, ჩემი, აუ, გული გამისკდა ტო. მეგონა რომ აქ ვიღაც მიკაკუნებდა უკან. დამავიწყდა ეს კაკუნის ხმა. კაკუნის ხმის დროს რო გავიდე გარეთ რა მოხდება? ვინმე ბიჭო, დამაცადე. გაგკეთებია თუ არა? მე ვეღარ შემაშინებ რა, რაღაც ანუ ისეთ სკრიმერებია რომ აი ხმა აგვიანებს რა, ხვდებით? ოპა, ისევ ეს ორი ტყუპი გოგო. One shawarma, please. ვაიმე რის ხმებია? ხმა დაამატეს კისრის ტექვის. გამარჯობათ. რა გაქვს სახეზე? <gasps> ეს ის ტიპია! თავი რო და აქ რა ხდება ტო? რა ხდება? აპოკალიფსისია? მე კიდე შაურმას ვყიდი აქ. მაგარია და თავი იპოვე შვილო. Oh my god. Oh, what is happening? არ მინდა, არა ისი. არა ნახვამდის. ნახვამდის, კარგად იყავ. დიდი ხანი ველოდებოდი. თავი მტკივა. Well, ვერ დაგეხმარები. აფთიაქში წადი, იყიდე თავის ტკივილის წამალი. აპოკალიფსისია მართლა.. მაგ დროს შემიძლია გარეთ გავიდე, მაგრამ ეს ის გოგო არის, ხო? ოღონდ სხვანაირად გამოიყურება ყველა. აი, მაიცა შევხედავ აქ ჯერ ამ ჩვენ ტიკტოკერ გოგოს. შემიძლია რაღაც ვკითხო, სად იბანთ ხელებს? არა, არ მინდა რო ვიცოდე. არ ვიბან ხელებს. ეგ არის და ეგ. აი, მგონი ჩვეულებრივი გოგო ტიკტოკერია, ასე რომ გავუკეთებ ერთი შაურმას. აჰა, ქალო აიღე და წადე. აუ, ცოტა არ იყოს, ვნერვიულობ. ეხლა 2 საათი გახდება თუ არა? წავალ, ხო? გახდება ეხლა თუ არა? რა გააკეთე? რაღაც ის რომ შაურმა, ვაიმე ჩემი კაი რას რეებს აკეთებს? ჰეი, არ გაიქცე, გაასუფთავეო. მგონი მოვიდა, მგონი არ მოსულა, არავინ არ მოსულა. აა, წავედი უკან. რომელი საათია თო? არ არის ჯერ 2 საათი, სად გავიქეცი? მანქანა დავინახე უცებ და ამას მე არ გავასუფთავებ. იყოს აქ. ისევ გამარჯობა, ერთი შაურმა. ვინ არის? იყო რომ? მანამდე იყავი? ადრე კი, ადრე. აა, ეს ის ტიპია უცნაური. აა, ორი თავი აქვს. ეხლა დავინახე. და ვაიმე ეს ბებერი. აა, რაღაცებს ბოდავს. აი, წადი. всё, ორია, არა, როდის გახდება ორი? მზად ვარ, მზად ვარ. ვაიმე ვინა? რეპერი. ვინ ხარ? იოუ, ერთი შაურმა. აბა, აბა ერთი შევხედოთ. არაფერი არ ჭირს, მგონი ადამიანია. პროსტა, ხო, ადამიანია. <laughs> უცნაური ცოტა, მაგრამ კაი. აი, ეგ და წადი. აქ შაურმა ვინ დატოვა? <gasps> ორია. წადი აქედან. წადი ჯანდებაში ბიჭო. უღურეთ ერთი ამათ. მანქანა სადაა? სად შეფეხებში მანქანა? ჰეი, მე უკვე აქ ვარ. არ დამეტაკო ბიჭო, ცოტა ფრთხილადო. გამარჯობათ. შაურმას არ შევხედე, მაგრამ მანქანაში არავინ არ ზის. ნუ, გამარჯობათ. მიდიხარ თუ არა? არა, როგორც ჩანს, ამ თამაშმა გაჭედა. თავიდან უნდა გამოვიდე ალბათ საშაურმიდან. <gasps> უ, hello. უი, რამხელა? აქ დაგიდგებით რა. ოპა, წავიდა. კარგად იყავით. შე ქალო. ვინ ხარ? ჩონჩხია პროსტა კამერებს. კამერებს პროსტა ჩონჩხია. ნახვამდის. ო, ეს როგორ გავწმინდო. მოვიწყინე, სად არის ხალხი? ან სქრიმერები თუნდაც. ოპა, ხო, ესე. აა! ვინ არის თო? ხალკი მოვიდა. რატო შემაშინე? შაურმა ეხლავე. ვინ არის? არაფერსაც არ გადავიქცი. ეს ვინ ხალკი მოვიდა, ვერ გავიგე. ადამიანი არაა და ანუ მკიდია რა. არ მოგემსახურები, მკიდია. მე ესეთი მშიერი ვიყავი და აი რას აკეთებ ჩემთვის. მეტი ამ ფანჯარას არ ჩამიტეხავს. აა! ან ჩამიტეხავს! სად? <gasps> რა ხდება? არა, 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 რა ქნა? რა ქნა? აქ არის? არა, წავიდა. What the hell are you doing, man? <laughs> გამინადგურა. ყველაფერი გამინადგურა. რა ვქნა? არაფერი არ ჩანს. შიტო კი გამითიშა. უყურეთ ერთი ამას. რისი ხმები არ ვიცი როგორ შევაკეთო ეგ. აა, ჯერ ნაგვის ბუნკერი უნდა აი ხო შევასწორო. სქრიმერები არა, ოღონდ გეხვეწებით. უკან არავინ არ მიდგეს. ღმერთო ჩემო! დედა, შევეშინდე ძალიან. აი მე ვიღაც მოდის. ეს ვინაა? აა, ვიღაც მოვარჯიშე წიფლი. აა. Oh my. ორი შაურმა, აა, კაცის ხმა აქვს, მაგრამ ქალია. წვიმა წამოვიდა. ვაუ, რა ატმოსფერული ხდება იქ თამაში, მაგარია ძალიან მომწონს. ვაუ, მაგრამ ანუ ჰა, კაცის ხმა აქვს და არა რა. არ მინდა, არ მინდა მომემსახურო. გამომწერებმა მithხრეს, რომ თუ ქალია და კაცის ხმა აქვს, ესე იგი What the hell? ესე იგი არ უნდა მომემსახურო. დაუჯერებ ჩემ გამომწერებს. თქვენ ხო არ მომატყუებთ, ხო? რატომ მომატყუეთ? ეს ვიღაც გაიზარდა. ინსპექტორი ამოდის აქედან ნელ-ნელა. ადამიანი იყო, ანუ ხმაზე, ანუ ხმას არ უნდა დაუკვირდე მაშინ? მასე გამოდის. არა რა, ვუჯერებ ჩემ გამომწერებს და მერე მერხევა აქ. აუ, ისევ ეს ლოთი მოდის. ეგრევე კამერებს ჩავიხედები. აა, ეს ზურგზე აქვს რაღაც საშინელი. ასე რომ no. არ გაიზარდო, ჩაძვერი უკან. რისი ხმა არის, რეები იწყება ღმერთო. წადი, რამდენს ჭორაობ აქ? არა მოხვიდე. სწორია, სწორია. ეს ვინ არის? აი რა მანქანა აჩერებ? შემიძლია გავიდე? და რო გავიდე რა? ჰე, აღარა. როგორ მოვაშორო ეგ? აა, შაურმით. ანუ გარეთ პრინციპში გასვლა შეიძლება, როგორც მივხვდი. იმედი ამასთან არ ვიდექი წეღან. ამას არ მოვემსახურები. ზომბია. ვინ მიკაკუნებს? თავზე დაიკაკუნე. What the hell? ბიჭო, საიდან ამოხტა? გულმა დამარტყა. ღმერთო, ამის გულმა დამარტყა მართლა. ეს რა იყო? აი ამ სკრიმერის უკვე მართლა შემეშინდა. ისევ ეგ ტიპია? აა, ისევ ეგ ტიპი არა, ვაფშე სხვა არის. რაღაც ჯანდაბა უზის მხრებზე. აუ, ისევ ეგ ტიპია, ხედავთ, ხედავ. დახვიე აქედან. უყურეთ ერთი ამას. არ შემიძლია არ გავიცნო ესეთ სახეზე რა, ესეთ ბაყაყის თვალები აქვს. Sorry, but Oh no, not again. რებს აკეთებს? რაღაც გააკეთა და თქვა რომ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რომ არ გინახიათ, რომ არაფერი არ გინახიათო. აა სახე აეძრო თუ რა? რა მოხდა ანუ კამერაში ვიხედებოდით და ვერ დავინახე. აა მე შემიძლია უკან გავიკეთო. ახდოვა. სახე მოიხსნა პროსტა. უცნაური სახე აქვს უკვე. ორი თმა აქვს ზედიზედ დადებული. რაღაცა აა სახე აქვს ზემოდან დადებული, ასე რომ მეფხანებაო, რას გულისხმობ? არაფერი. თუ შეიძლება გაიმეორებ. აა წადი. აუ რა, წადი აქედან. რას აკეთებდა ამ პერანგით? იატაკს ხო არ წმინდავდი? როგორ ფიქრობთ, ეხლა ეს ადამიანი ნორმალურია? ანუ პერანგი ძალიან ჭუჭყიანი, მაგრამ იქნებ არ რეცხავს ეხლა, რა იცით ეხლა კაცები ხო იცით ეხლა როგორებიც არიან. ერთ პერანგს ერთი თვე იცმევენ. ესე რომ ეგ ჩვეულებრივი რამეა. ეს ის ტიპია თავის ზღვლინტების ჭამას რომ თავაზობს. არა, არ მინდა. ბაი. ჩამეძინება ეხლა. ძალიან გრძელი წმენაა რა. ეს ვინ არის? გრძელი დღე მქონდა გზაში. ერთი შაურმა და გაზიანი სასმელი. კაი, მაინც ჯერ შევხედოთ. Oh my god, არა, უკან რა აქვს. რაღაც კუდი აქვს უკან. მაუსი რატო არ ჩანს ე? არა იქნებ პრიჩიო, ანუ რა იცი, ხო? მაგრამ არ უნდა იყოს ასე, არა. არა ნახავდი ბადიშით, მაგრამ უნდა დავხურო კარი. ეს ვინ არის? არა! სწორი ვიღაცა იყო. პროსტ თმა ქონდა ეტყობა ასეთი. მოდური ეხლა მე რა ვიცოდი. შორიდან კუდს გავდა. არა მოხვიდე, უკან ჩანს ვერ გეხვეწებით რა. არ უნდა ჩავიჭრე, თორე ეს ამოვა დამერხევა და ახალ ენდინგს ვერ შევამოწმებ. აჰა, ინებეთ. იმედია შეცდომა არ დაუშვე. ეს ადამიანი არ იყო გოგო? ო, დარხეული მაგ. არა, არა, ვისი ხმა არის თო? არა, არა, მე არ მივალ მანდ. No. ვისი ხმა არის? დამერხა ხო? მაგრა დამერხა. ეს რა არის? კლოუნი? რა ჩემისა გინდა აქ? რა უნდა? დანით არის. დედა. ბიჭო, ინსპექტორ ქენი რამე არ იკეტება? ინსპექტორ მიშველე, კაცო, მიშველე არ იკეტება ეს დებილო რაღაცა. ეს რა იყო? დავკეტე, არ დავკეტე, ვერ მივხვდი რა მოხდა. რატო? რატო დგას? მე წავედი სახლში, კაი? არა, მე სახლში მივდიოდი. აუ, ჯანდა ვარ რა. კაი, ფიქრობ ამ სერიას ამაზე დავასრულებ, რაღაც ახალი გავიგეთ. ახალი ენდინგი ვერ გავიარებ, რადგან ვერ გადავრჩი ფიზიკურად დილამდე. შემდეგი ნაწილი თუ გინდათ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი და მე ამაზე დაგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.